Bloomberg Machinery Internet Holdings დამფუძნებელი აზიის ყველაზე მდიდარი ადამიანად დაასახელა Jack Ma-ს ქონება 28 მილიარდ 600 მილიონს აღწევს. Მან ჰონგ-კონგელ მაგნატ ლი კიშანს გაუსრო, რომელიც აზიის ყველაზე მდიდარი ადამიანის ტიტულს ბოლო წლების განმავლობაში ინარჩუნებდა. Alibaba Group 1999 წელს შეიქმნა და არა მარტო ინტერნეტ ვაჭრობის ვებ გვერდებს, არამედ უმსხვილეს ფინანსურ ბიზნესებს და გადახდის საკუთარ სისტემასაც ფლობს.